ჯვრის ნაცვლად გირჩი, სანთლების ნაცვლად მარიხუანა, ლოცვების ნაცვლად პოლიტ განცხადებები და ქადაგება არ აღმერთის სიყვარულზე, არამედ თავისუფლებაზე. ზურაბ ჯაფარიძე პატრიარქი არ არის, თუმცა თუ ასე გააგრძელა შესაძლოა მესიად გამოაცხადონ, ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. გირჩი სოფისთან რიგებია ახალგაზრდების სავალდებულო, სამხედრო სამსახურიდან გათავისუფლებისთვის ლოცულობენ და ჯარისკაცის ფორმის ნაცვლად მგდელ მსახურის სტატუსს ირგებენ. ახალმა კონფესიამ პოლიტიკური სპექტრი, ხელისუფლება და ქართული ეკლესია დააფიქრა. გირჩით ნაკურთხ ბიბლიურ თავისუფლებაზე საუბრობს საქართველოს თავდაცვის მინისტრი. ლევან იზორიამ ამ თემაზე პირველი კომენტარი იმედის კვირას მისცა. არის თაობა დევანოს. ამ ერთი შეხედვით არაფრით გამორჩეულ ოთახში ახლა მღვდელ მსახურის წოდების მინიჭების ცერემონია მიმდინარეობს. პირველი ხარ თუ რა თავისუფალი ადამიანი და საკუთარი ნებითი მყოფები თუ არა აქვს? დიახ, თავისუფალი. თუ თვლი თუ არა რომ ყველა ადამიანი არის თავისუფალი და თანასწორი? კი, თვლი. და მზად ხარ თუ რა იქადება თავისუფლად თქვენს მეგობრებში იქნება სადაც მოგეწევთ? კი, მზად ვარ. ხოლოდ პირადობის მოწმობა, სამი კითხვა და 18 წლის რეზის 300 გრამიანი ქაღალდის მოწმობით მღვდელ მსახურის გარანტირებული წოდება აქვს. პროცედურა დასრულებულია. რეზითვეების წინ ვერც ფიქრობდა, რომ სტუდენტის სტატუსთან ერთად რელიგიური ორგანიზაცია ბიბლიური თავისუფლების სასულიერო პირის წოდებაც ექნებოდა. თუ კი სხვადასხვა რელიგიურ მიმდინარეობაში გარკვეული სასულიერო წოდების მინიჭებას წლები სჭირდება, ამ ოთახში რამდენიმე წუთით საკმარისია. დევმსახურების წოდების მისანიჭებელი ადგილი. სასულიერო პირის წოდებას მსურველებს ერთი თვის წინ დარეგისტრირებული რელიგიური ორგანიზაცია. საქართველოს ქრისტიანული, ევანგელისტური, პროტესტანტული ეკლესია ბიბლიური თავისუფლება ანიჭებს. დამფუძნებლები და ეპისკოპოსებად წოდებულნი ნიკა ობოლაძე, ლევან ჯგერენაია და არჩილ ხაჩიძე არიან. გაერთიანება გირჩის წევრები. სახელმწიფოს თუ დავეკითხებით, კი ეპისკოპოსი ვარ. იმიტომ რომ სსოიპო საქართველოს ეს რელიგია ბიბლიური თავისუფლება კი ნამდვილად დარეგისტრირებულია, სადაც მითითებულია, რომ მე ვარ ეპისკოპოსი. წარმოადგენელი იქნება საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან, სხვადასხვა ჯიშის კანაფი. გზა მარიხუანას კულტივაციიდან რელიგიურ ორგანიზაციამდე. გირჩის საზოგადოებრივ პოლიტიკური აქტივობები მრავალფეროვანი, ზოგისთვის პროვოკაციული, ზოგისთვის კი ღიმილის მომგვრელია. პირველ შემთხვევაში კანონი დაარღვიეს და მოსავალიც ვერ აიღეს. დედაჩემმა ჩემთან ერთად დათესა მარიხუანა, ხო წარმოგიდგენიათ. ალბათ შეიძლება ახალგაზრდობაში აქვს გასინჯული, მაგრამ მომხმარებელი რო არის ფაქტია. ეს აქტი ჩვენი ამ ეკლესიის შექმნის ძალიან მარტივად ჩემი აზრით ებმება ჩვენი მედიას, რაც იყო მარიხვანასთან დაკავშირებით. იმითაც ვითხოვდით მეთავისუფლებას, ამითაც ვითხოვთ მეთავისუფლებას. მეორედ გაუმართლათ. რელიგიური ორგანიზაციის შექმნის ინსპირაცია სამხედრო ვალდებულების შესახებ მოქმედი კანონია. როგორც ამბობენ, ეგრეთ წოდებული თეთრი ხვრელი ამ კანონის 20-მეათე მუხლში იპოვეს, რომლის ერთ-ერთი ქვეპუნქტი პირდაპირ ამბობს, რომ მოქალაქეს სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწვევა გადაუადდება, თუ კი ის სასულიერო პირია. ორი უშედეგო მცდელობის შემდეგ მესამე წარმატებული აღმოჩნდა. საჯარო რეესტრმა ბიბლიური თავისუფლება დაარეგისტრირა. ჩვენ არ გვჭირდება უბრალოდ ჯარის სახელით ყარაულებად გაწეული ავტომატიანი ადამიანები, რომლებსაც ავტომატის დაშლა აწყობაც კი არ იციან. რელიგიურ ორგანიზაციაში გაწევრიანების მსურველებიც და მისი წევრებიც დარწმუნებულნი არიან, რომ ამ გზით სამხედრო სავალდებულო გაწვევისა და სახელმწიფოს მიერ დაკანონებული მონობისაგან თავისუფლდებიან. საზოგადოების ნაწილის ირონიული დამოკიდებულების მიუხედავად, მსურველების რაოდენობა ყოველდღიურად მატულობს. ბიბლიურმა თავისუფლებამ ბოლო ორი კვირის განმავლობაში სასულიერო პირის წოდება უკვე 176 ადამიანს მიანიჭა. მე თუ მყავს ფულიანი მამიკო და გადამიხდის 8000 ლარს, თავისუფალი ვიქნები სამხედრო 4 წლის ვადით, როცა გავხდები 27 წლის და მომცემენ სამხედრო რაღაც ბილეთს. და ნუ ეს არ არის ჩემი აზრით თავისუფლება ადამიანის, იმიტომ რომ ფულით ხდება გარჩევა ადამიანის. შერჩევითი სამართალია რა, ასე რომ ვთქვათ, და არ არის სწორი. არ შეიძლება ადამიანს თუნდაც იმის გამო რომ ამ ქვეყნის მოქალაქე აიძულო რაღაც,
მიუხედავად იმისა, აქტუარა სურვილი. Და როგორც აქცია მომეწონა, ეს რაც კირჩმა მოიფიქრა და ვფიქრობ, რომ რაც რომ მეტი ადამიანი ჩაერთვება, გადაწყვეტილების მიღებირებიც უფრო მეტად დაინტერესებიან აღნიშნული პრობლემა. ახალბედა რელიგიური ორგანიზაციის მისამართით კრიტიკა არ დაიშურეს ცალკეულმა სასულიერო პირებმა. გირჩის ბიბლიური თავისუფლების იდეას კატეგორიულად ეწინააღმდეგება გიორგი ანდრიაძე, საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე. თუმცა თავად საპატრიარქოს ოფიციალური პოზიცია ჯერ არ დაუფიქსირებია. სახეზე გვაქვს რაღაც მართმადიდებლურ პროტესტანტული ახალი რელიგიური სექტა, რომელიც აზიანებს ამ ადამიანების სულებს, მათ ეს არც იციან. რასაც აკეთებენ. ესე თუ წარმოუდგენთ ქართველების რწმენა ესეთი მყიფე არის, ძალიან ცუდად ქონია მაშინ ამ რელიგიას. მე ამისი ამჯერა და არც იმჯერა, რომ რაღაც ადამიანი რო გარდაიცვლება და რაღაც არ ვიცი. 60-ის კარტიდან პეტრე მოციქული დგას ეხა და საბუთებს მოწოვს და გიჩი საბუთი თუ მიიტანა ვიღაცა მეტყვისო 60-ში არ შეგიშვებს. მიუხედავად ამისა, ანდრიაძე სავალდებულო გაწვევის გაოქმების იდეას ემხრობა. მე მომხრივარ პროფესიონალური არმიის არსებობისა და არა ძალდატანებით შექმნილი ჯარისკაცებისა, ძალდატანებით ჯარში წასული ჯარისკაცი ვერაფერს ვერ შექმნის. ჯერ უცნობია ბიბლიური თავისუფლების მოწმობის მქონე რამდენმა სასულიერო პირმა მიმართა შესაბამის გამგეობებს სავალდებულო სამსახურის გადავადების მოთხოვნით. სტატისტიკას ივნისის ბოლოს დაითვლია. ვინც აიღო აი ესეთი ტიპის მოწმობები, მათ მიმართეს სხვადასხვა თვითმართველ ერთეულებს. ამ ერთეულებში შექმნილი არის გამწვევი კომისიები, ინჟილებენ ეს კომისიები და ალბათ გვეცოდნება მომავალში და გადაწყვეტილებებს მიიღებენ. საქართველოს მთავრობა სავალდებულო გაწვევის გაუქმებასა და პროფესიულ არმიაზე გადასვლას ჯერ კიდევ 2013 წელს გეგმავდა ირაკლი ალასანიას მინისტრობის დროს. ჩვენ გვეყოლება მართლაც ისეთი არმია, რომელიც 4 წელიწადში მთლიანად პროფესიულზე უნდა გადავიდეს. ალასანიას შემცვლელმა თინა ხიდაშელმა კი თავდაცვის სამინისტროში წვევამდელების გაწვევა ერთპიროვნულად საკუთარი ბრძანებით გააუქმა, თანაც თანამდებობის დატოვებამდე ერთი თვით ადრე. ბრძანებას ვაწერხელს, რომლითაც ვაცხადებთ, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო არ განახორციელებს სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევის მოთხოვნას. მათ არესმით, რომ როდესაც 18-19 წლის ახალგაზრდას ძალით სადღაცას მიერეკები, ეს მას უფრო მეტ ანტაგონიზმს უვითარებს, ვიდრე სამშობლოს სიყვარული. ხიდაშელის ბრძანება მისმა მემკვიდრემ ლევან იზორიამ გააუქმა და გაუქმებული გაწვევა ისევ აღადგინა. თავდაცვის სამინისტრო კვლავ დაიწყებს წვევამდელების მიღებას. თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ საქართველოს მსგავსი ქვეყნისათვის შერეული სისტემის არსებობა აუცილებელია. მე დღითი დღე ვწმუნდები ამ გადაწყვეტილების სისწორეში, ახალი სისტემა შემოვიღეთ. ზუსტად იგივე მომზადების კურს გადიან, საწყის მომზადების კურსებს, როგორც პროფესიული ჯარის წარმომადგენლები. ბოლო ერთი წლის განმავლობაში საშემოდგომო და საგაზაფხულო გაწვევა დაახლოებით 7000 ახალგაზრდა შეეხო. მათ ვისაც სავალდებულო სამხედრო სამსახურის თავიდან არიდება სურთ, კანონი თანხის გადახდისა და ამ მოვალეობის გადავადების საშუალებას აძლევს. თუმცა ერთჯერადად. ასეთი ახალგაზრდებისათვის გირჩის იდეა კიდევ ერთი შანსია. ბიბლიური თავისუფლება მათ სასულიერო პირის წოდებას სიცოცხლის ბოლომდე ანიჭებს. მხოლოდ ერთი პირობით. ისინი თავისუფლების იდეას უნდა ქადაგებდნენ.